ბატონი პეტერი ქართული საზოგადოების წარმოდგენაში დარჩება გერმანიის იმ ელჩად, რომელიც ფაშისტური სლოგანის ფონზე პოზირებდა და ადამიანებს, რომლებიც ფაშისტური სლოგანით თავს დაესხნენ ქალ დეპუტატს, მის არასრულწლოვან შვილთან ერთად, უწოდა საქართველოს მომავალი. ასე დარჩება ის საქართველოს საზოგადოების მეხსიერებაში და ეს არის ყველაზე სამწუხარო ქართულ-გერმანულ ურთიერთობაში, რომ ამ ადამიანმა 30 წლიანი მეგობრობა 3 წელიწადში ჩამოანგრია და დაიყვანა იმ დონემდე, რომ გაიგივებული არის დღეს გერმანიის წარმომადგენელი საქართველოში ძალადობის, დეზინფორმაციის, პროპაგანდის ხელშეწყობა წამქეზებლად და მხარდამჭერად. ეს არის სამწუხარო მოვლენა. მან ასევე მისთვის დამახასიათებელი იქედნური ტონით ისაუბრა deep state-ზე, რომ აბა სად არის, შევიხედე ოთახში და იქ არ იყო, გადავედი აბაზანაში და იქ არ დამხვდა და ეს დაგვცინის ფაქტობრივად ქართველებს, მაგრამ მე ერთ რამეს გავუსვავს ხაზს, ის პარალელურად დასცინის ამერიკელებს, როდესაც ამბობს deep state-თან დაკავშირებული deep state-ი რაღაც გამონაგონი არის, დასცინის ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ ტრამპს, ასევე შეუძლია ამერიკის საელჩოს ელაპარაკოს ამაზე. ის დასცინის ბრიტანეთის ყოფილ პრემიერ-მინისტრ ლის ტრასს, რომელიც ასევე საუბრობდა deep state-ზე ბრიტანეთში, პრინციპში დასცინის ყველას ამ იქედნური ტონით, რომელიც ძალიან სამწუხაროა, რომ გერმანელი ადამიანისგან ასეთ ცხვირაწეულ დამოკიდებულებას ხედავთ სხვა ხალხების მიმართ და კიდევ ერთხელ ქართველების მიმართ მისი დამოკიდებულება გასაგებია და შევეჩვიეთ და ხედავთ, მაგრამ ამ მოეზოს დასცინის ამერიკელებს, დასცინის ბრიტანელებს და რა ვიცი, გამოდის რომ ერთი ის არის ამ ქვეყანაზე, ვისაც რაღაც პრეტენზია აქვს, არ ვიცი, სრულ ჭეშმარიტებაზე, მაგრამ კიდევ ერთხელ სამწუხაროა, რომ მან გარდა იმისა, რომ ძალიან დიდი ზიანი მიაყენა ქართულ-გერმანულ ურთიერთობებს, მან ზოგადად ზიანი მიაყენა ელჩობის ინსტიტუტს, როგორც ასეთს და ქართველების თვალში გააიგივა უცხო ქვეყნის ელჩი სტუმართან, რომელიც სახში გივარდება, ძალადობას აქეზებს, ტყუილს აქეზებს, პროპაგანდას აქეზებს და ის ზიანი მე ხაზი მინდა გავუსვარ, ეს არ არის ძალიან ისეთი მსუბუქი შემთხვევა, მან თავადაც განაცხადა, რომ ცოტა ხანში დატოვებს საქართველოს და როგორც თვითონ თქვა, თბილად სავარძელში წამოწვევა და იქიდან დააკვირდება საქართველოს. მან ის ზიანი, რაც მან მიაყენა არა მხოლოდ ქართულ-გერმანულ ურთიერთობას, არამედ მიაყენა ელჩობას, უცხო ქვეყნის ელჩის ინსტიტუტს მიაყენა ზიანი და ქართველების თვალში დიდი ხნით ჩაბეჭდა, რომ უცხო ქვეყნის ელჩი შეიძლება იყოს შენი ქვეყნის მიმართ მავნე ინტერესების და მიზნების მატარებელი და წარმომადგენელი და ამით მიაყენა ზიანი მთლიანად ელჩობას საქართველოში და მე სხვა ელჩების ადგილას ამაზე დავფიქრდებ.